წარმოგიდგენთ სააღრიცხვო პროგრამა ბალანსის ვიდეო ტრენინგების კურსის მეათე ტრენინგს. პერიოდის დახურვა. მოცემული ტრენინგის თემებია: თვის დახურვა, სავალუტო საშუალებების გადაფასება, ამორტიზაციის დარიცხვა, ავანსის თანხის გადატანა ავანსის ანგარიშზე, დავალიანების დაფარვა ავანსის თანხით, ლარი, დღგ-ს ჩათვლის გატარებები, მოგება ზარალის ანგარიშების დახურვა, ბუღალტრული და ფინანსური ანგარიშგებები, ბრუნვითი უწყისი, ანგარიშის ბარათი, ბალანსი, მოგება ზარალის ანგარიშგება, ფულადი ნაკადების ანგარიშგება, ბუღალტრული და ტიპიური ოპერაციები, შაბლონების ჩვენება. ტრენინგის განხილვა დავიწყოთ თვის დახურვის ოპერაციებით. გადადით ბუღალტრული ოპერაციების მოდულში. მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა თვის დახურვის ოპერაციები განახორციელოს როგორც ინდივიდუალურად, კონკრეტული ოპერაციის მიხედვით, ასევე ერთიანად ყველა ოპერაციის ერთობლივი შესრულებით პერიოდის დახურვიდან. განვახორციელოთ თვის დახურვის ოპერაციები პერიოდის დახურვის ჩანართით. გადადით სასრულო თვეში და მონიშნეთ ალმით ყველა დოკუმენტი, რომელთა გატარება გსურთ. შემდეგ დააჭირეთ ღილაკს თვის დახურვა. მოცემულ თვეში ალმით მონიშნული ყველა დოკუმენტი ავტომატურად გატარდება. დახურულ საანგარიშო პერიოდში კორექტირების განხორციელებისას სავალდებულოა აღნიშნული პერიოდის ხელახალი დახურვა. თუ თვის დახურვა ხორციელდება პერიოდის დახურვის ჩანართიდან, მაშინ თითოეულ დოკუმენტზე კომენტარში გაწერილი იქნება: შექმნილია ავტომატურად თვის დახურვის დახმარებით. თუ თვეს მექანიკურად ხურავთ, მაშინ კომენტარის ველი იქნება ცარიელი, თუ მას მექანიკურად არ შეავსებთ. როგორც აღნიშნეთ, პერიოდის დახურვა შესაძლებელია როგორც ყველა ოპერაციის ერთიანი დახურვით, ასევე მისი ცალკეული გადახურვით. განვიხილოთ სავალუტო საშუალებების გადაფასების მაგალითზე. გადავიდეთ ბუღალტრული ოპერაციების ჩანართში და გავხსნათ სავალუტო საშუალებების გადაფასების დოკუმენტი. მოცემულია ორი ჩანართი: სავალუტო საშუალებების გადაფასება და ანგარიშების გადაფასების განსხვავებული პირობები. ნიშანდობლივია, რომ სტანდარტულად პროგრამაში ყველა ანგარიში ფასდება, თუ მათზე არის მონიშნული ალამი სავალუტო. ანგარიშების გადაფასების განსხვავებული პირობების ჩანართში შეგიძლიათ გამონაკლისის სახით მიუთითოთ ანგარიში, რომელზეც გადაფასების განსხვავებული პირობების დაფიქსირება გსურთ. ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ანგარიში, ღილაკზე შერჩევა დაჭერით. გადაფასების ველზე დაჭერისას შეგიძლიათ იხილოთ შემდეგი ოფციები: არა, დიახ, დადებითი ნაშთი, დადებითი უარყოფითი ნაშთი. განსხვავებული პირობები მოქმედებს მხოლოდ არჩეულ ანგარიშზე, სხვა ანგარიშებზე გადაფასდება სტანდარტულად. თუ გადაფასების ველში მითითებულია არა, მაშინ მოცემული ანგარიში არ გადაფასდება. თუ ველში მითითებულია დიახ, მაშინ მოცემული ანგარიში დაექვემდებარება გადაფასებას. თუ ველში მითითებულია დადებითი ნაშთი, მაშინ მოცემული ანგარიში გადაფასდება მხოლოდ მასზე დადებითი ნაშთის არსებობის შემთხვევაში. თუ ველში მითითებულია დადებითი უარყოფითი ნაშთი, ანგარიში გადაფასდება მასზე როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ნაშთის შემთხვევაში. გაითვალისწინეთ, რომ მოცემულ ჩანართში დაფიქსირებული გამონაკლისი იქნება გათვალისწინებული მანამდე, სანამ მას მექანიკურად არ წაშლით. გადავიდეთ სავალუტო საშუალებების გადაფასების ჩანართში და დავაჭიროთ ღილაკს პლუსი. შეავსეთ დოკუმენტის ქუდური ნაწილის სავალდებულო ველები, ამ შემთხვევაში ფულადი სასრების მოძრაობის მუხლი. დანარჩენი ველები დახვდებათ შევსებული შესაბამისი ბუღალტრული ანგარიშებით, თუმცა მათი კორექტირება შესაძლებელია. დოკუმენტის გაფორმებისას შეგიძლიათ იხილოთ ჩვენ მიერ დაფიქსირებული ანგარიში გამონაკლისის სახით. თუ გსურს კიდევ ერთი გამონაკლისის დამატება, შეგვიძლია დავაჭიროთ მოცემულ ლინკს და მიუთითოთ გამონაკლისი ერთჯერადად. დააჭირეთ ღილაკს გატარება ბუღალტრული შედეგის მისაღებად. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე: ბუღალტრული და ფინანსური ანგარიშგებები. განვიხილოთ ბრუნვითი უწყისი. ბრუნვითი უწყისის ანგარიშგებაში შეგიძლიათ იხილოთ სასურველ პერიოდში ანგარიშებზე ბრუნვები. ანგარიშგებაში შეგიძლიათ ვალუტის ფილტრის გამოყენება. იერარქიასა და სიას შორის განსხვავება მდგომარეობს ანგარიშების ჩაშლაში. თუ თქვენ აირჩევთ იერარქიულ წყობას, დაინახავთ, რომ თითოეული ანგარიშის ქვეშ გამოიყო ქვეანგარიში. სიის არჩევა გულისხმობს ანგარიშგების ფორმირებას ქვეანგარიშებად ჩაშლის გარეშე. აწყობა ღილაკზე დაჭერით შეგიძლიათ იხილოთ 4 ჩანართი: შერჩევები, აწყობა, ფილტრები, გაფორმება. შერჩევების ჩანართში შეგიძლიათ მონიშნოთ ალამი ყველა ანალიტიკა და თითოეული ანგარიშის ქვეშ დაემატება შესაბამისი ანალიტიკა. მაგალითად, დავათვალიეროთ მყიდველის ანგარიში. აწყობის ჩანართიდან შეგიძლიათ რომელიმე რეკვიზიტის ხილვადობის გააქტიურება ან დამალვა, მაგალითად, საერთაშორისო დასახელება. ფილტრების ჩანართში შესაძლებელია ფილტრის დადება. მაგალითად, ფილტრი დავადოთ ანგარიშის კლას მარაგები.
ანგარიშგების ფორმირებისას დავინახავთ, რომ ბრუნვით უწყისში გამოჩნდება მხოლოდ შესაბამისი კლასის ანგარიშები. გაფორმების ჩანართი ზრუნავს ანგარიშგების ვიზუალურ ნაწილზე. განვიხილოთ შემდეგი ანგარიშგება. ანგარიშის პარათი. ანგარიშგება გვიჩვენებს გარკვეული პერიოდისთვის სასურველი ანგარიშის ბრუნვას, საკორესპონდენტო ანგარიშებისა და შესაბამისი ვალუტის ჭრილში. ასევე შესაძლებელია ბალანსის ანგარიშგების ფორმირება. ანგარიშგება გვიჩვენებს გარკვეული თარიღისთვის კომპანიის ბალანსს. ასევე შესაძლებელია შესადარისი პერიოდის ბალანსის გამოტანა. განვიხილოთ მოგება ზარალის ანგარიშგება, რომელიც გვიჩვენებს გარკვეული პერიოდისთვის კომპანიის მოგება ზარალს, მაჯამებელი შემოსავლებისა და ხარჯების ანგარიშების ჭრილში. ასევე შესაძლებელია შემოსავლების ხარჯების გამოტანა დეპარტამენტების ანალიტიკის ჭრილში, აღრიცხვენობიდან გამომდინარე. გადავიდეთ ფულადი ნაკადების ანგარიშგებაზე. ანგარიშგება გვიჩვენებს ყოველთვიური ფულადი ნაკადების მოძრაობას, ფულადი სახსრების მოძრაობის მუხლების ჭრილში, დაჯგუფებულს ოპერაციის შინაარსის მიხედვით. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე: ბუღალტრული ოპერაციები. აღნიშნული დოკუმენტი გამოიყენება იმ შემთხვევაში, როდესაც სტანდარტული დოკუმენტით ვერ მიიღწევა სასურველი ბუღალტრული შედეგი. დოკუმენტის შესაქმნელად დააჭირეთ ღილაკს პლუსი და გაწერეთ სასურველი ანგარიშები დებეტისა და კრედიტის მხარეს. თითოეული ანგარიშის მითითებისას პროგრამა საჭიროებისამებრ გამოგვიტანს ანგარიშის შესაბამის ანალიტიკას. ბუღალტრული შედეგის მისაღებად დააჭირეთ ღილაკს გატარება. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე: ტიპიური ოპერაციები. აღნიშნული დოკუმენტი გამოიყენება იმ შემთხვევაში, როდესაც სტანდარტული დოკუმენტით ვერ მიიღწევა სასურველი ბუღალტრული შედეგი. თუმცა განსხვავება ბუღალტრულ ოპერაციებსა და ტიპიურ ოპერაციებს შორის არის ოპერაციების განხორციელების სიხშირე. თუ ოპერაცია ერთჯერადად ან იშვიათად ხორციელდება, შეგვიძლია გამოვიყენოთ ბუღალტრული ოპერაციები. თუმცა თუ ოპერაცია ხშირია ჩვენს პრაქტიკაში, მაშინ ვიყენებთ ტიპიურ ოპერაციებს. ტიპიურ ოპერაციებში არის ჩაშენებული გარკვეული შაბლონები, რომელთა გამოყენება შეგვიძლია. მაგალითად, კონვერტაციის ანგარიშის გადაფასებისთვის სტანდარტული დოკუმენტი პროგრამაში არ გვაქვს, თუმცა შეგვიძლია ტიპიური ოპერაციების ჩანართში არსებული კონვერტაციის ანგარიშის გადაფასების შაბლონის გამოყენება, რომელშიც შეგიძლიათ შესაბამისი ანგარიშების დაფიქსირება და ბუღალტრული შედეგის მიღება. ასევე გვაქვს შაბლონი გადასახადების გადახურვა ერთიან ანგარიშზე, რომელზეც გადასვლით შეგიძლიათ დააფიქსიროთ ბიუჯეტთან ანგარიშწორების ერთიანი ანგარიში და ყველა სხვა მოცემული ანგარიშის ნაშთი გადახუროთ მოცემულ ანგარიშზე. გაითვალისწინეთ, რომ ასევე საჭიროებიდან გამომდინარე შესაძლებელია ახალი შაბლონის შექმნა. ამისთვის შეგიძლიათ მიმართოთ მხარდაჭერის გუნდს. იმედი მაქვს მიღებული ინფორმაცია სასარგებლო იქნება თქვენს პრაქტიკულ საქმიანობაში. დღეისთვის სულ ეს იყო. მადლობთ ყურადღებისთვის და შევხვდებით მომდევნო ტრენინგზე.